Justiția sumarlese a pus ori așa le Musa Martle să vrea să apelați să se martoresc Musa Martle bilevan Murusidze de Dimitri Gurtișoli va cantor poziție pe Musa Martle tăuți de tertmete conferințe de gușină erciș. Dimitri Gurtișoli candidat Musa Martle ma da să xales bilevan Murusidze că candidatura tava da gena. Justiția sumarlese a pus ori Musa Martle să vrea să adgile mașin de cartă va cantori la tăpțo sorma mocmet met sorma tânăm de bubă să cutari gânz xade bisa putoz de datava. Meșe găxe întromi justiția sumarlese a pus Musa Martle să vrea bitam de bubă să odhitlis vadeti nișnebian. Ჩვენ ვზადვართ რეფორმისთვის, მაგრამ არა ეგრეთ წოდებული კუდიანებზე ნადირობისთვის, რაღაცა თითიდან გამოწეული ბრალდებებზე ვთქვათ. Პასუხით დროის დახარჯვა ჩვენი ენერგია უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად იმისთვის, რომ სასამართლო ხელისუფლება იყოს სათანადო დონეზე. Ის ბრალდებები, რომელიც ხშირად ისმის როგორც მისი, ასევე ჩემი და ჩემი სხვა კოლეგების მიმართ, არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი. Ეს ეგრეთ წოდებული კლანურების თემა, რომელიც არანაირი მტკიცებულებით და ფაქტებით არ დასტურდება. Სასამართლო არ არის ჩემი აზრით, ჩემი მოსაზრებით, ის თემა, რომლის გამოც თქვათ, ფეხდებოდეს თქვათ ევროკავშირში კანდიდატის სტატუსს მიიღე. რაც შეეხება უკრაინას და მოლდოვას, საქართველოს სასამართლო გაცილებით წინ არის მათთან მიმართებაში. ამიტომ ეხლა სასამართლოს თემის ხელზე დახვევა და იმის გამო, რომ აი სასამართლო არ არის საქართველოში, მიბაჩნია, რომ ეს არის ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ბოროტება.